სიტუაცია. მე-19 საუკუნის დასაწყისიდან თბილისის არქიტექტურის იერსახე რადიკალურად იცვლება ევროპულისაკენ და ამის ძირითადი მიზეზი გერმანელი კოლონისტები არიან. ყოფილი მიხეილის, ყოფილი პლეხანოვის, დღევანდელი აღმაშენებლის გამზირი ფაქტიურად სრულად დაპროექტებულია გერმანელი არქიტექტორების მიერ. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის თბილისის არქიტექტურის ისტორიაში გერმანელი არქიტექტორების მიერ შეტანილი წვლილი უდიდესია. ალბერტ ზალცმანმა, ოტო სიმონსონმა, ლეოპოლდ ბლიფელდმა, პაულ შტერნმა და სხვებმა თბილისი ევროპულ ქალაქად აქციეს. ოპერა, დღევანდელი საკრებულოს შენობა, მეფისნაცვლის სასახლე, პირველი გიმნაზია, ქაშუეთის ეკლესია.